ამიტომ მინდა მაინც კითხო თქვენი აქმით, როდესაც დიპლომატიური ურთიერთობა არ არსებობს ქვეყანასთან, აი ამ მომენტში პრემიერ-მინისტრის მიმართვა რუსეთის ხელისუფლებას რა ფორმა ჩიჯდება? ეს პირადი წერილია, რაღაც გამოხატვა ემოციის, დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის სურვილია, თუ აი თქვენ როგორ აღიქვით, როგორც ყოფილმა დასაქმებულმა და მაღალჩინოსანმა ამ უწყებაში? შალათ რო გითხათ, ეს არის სრული გაუგებრობა, ძალიან ცუდი მნიშვნელობით ამ სიტყვის. და ისე სამწუხაროდ ეს არის ნიშანი, კარგ შემთხვევაში ღრმა გულუბრყვილობის და არაკომპეტენტურობის, უარეს შემთხვევაში რა არის, არ ვიტყვი. და ეს ყველაფერი არაფერს არ მოგვიტანს და როცა პრემიერ-მინისტრს აქვს ილუზია, რომ ესეთი მიმართვით, თუნდაც არ შევიტანოთ მის ემოციაში და გულწრფელობაში ეჭვი, რომ ამ მიმართვით შეიძლება რომ პოლიტიკა შეესრულოს პუტინს, ეს ადამიანი, ეს გუნდი, ივანიშვილის გუნდი არ არის მზად ქვეყნის მართვის. მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ მიუმართავთ კონკრეტულ საქმიან წინადებს სერიოზულ განხილვისკენ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ შედეგი მივიღოთ. თუმცა საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხელისუფლების დემოკრატიული გზით გამოცვლამდე ჩვენ არ გვექნება პრინციპული გარღვევა. ჩვენი საქმის პოლიტიკის თვალსაზრისით. გიგა ბოკერია ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში, გმადლობთ ინტერვიუსთვის. ახლა კი უბრუნდებით ისევ